ხართ ცუნცულებო. მეტად საყვარელო ცუნცულებო. ეხლა დღეს ჩემი მოკლე ვიდეოს ახსნას გაგიკეთებ თუ რა ხდება და ვის ვისაუბრე. ინტერესი გამოითქვა და პირადში მომწერეს და ეხლა ყველა სათითაოდ რო არ გიხსნათ, მოდი ერთდროულად აგიხსნით ყველაფერს რა ხდება. თქვენ იცით რომ დაახლოებით ესე წელიწადნახევრის წინ თუ ორი წლის წინ აღარც მახსოვს ზუსტად, ეხლა YouTube-ზე დამეზარა შესვლა რომ ნახო როდის დავდე ის ვიდეო რა. დაახლოებით ამდენი ხნის წინ მე დავდე ესეთი ჩემი მოსაზრება იმასთან დაკავშირებით თუ სად იმყოფება თამარის საფლავი. ამ კაბენთან დაკავშირებით მეგობრებო, მე არაერთი ისტორია მაკავშირებს და ამ კაბენთან დაკავშირებით არაერთი საუბარი გამიმართავს არაერთ საპატრიარქო პირთან. და აი ეს როცა ამ საკითხებზე მე საპატრიარქოს პირებთან საუბრობდი, ჯერ სანამ კიდევ კარგად ვიყავ იმათთან, ჯერ სანამ კიდევ არ მომხდარა პატრიარქის ამბავი, აი ეს ამბავი სასაცილოდ არ იყოთ. და როცა მართლაც და გაეცნენ ამ საკითხს, მეგობრებო, მინდა გითხრათ, რომ კაბენს დაესივნენ შავი ჩოხიანი თუ რა ვიცი, კაბიანი სვავები. და ნუ ეხლა აინტერესებს იქ რა ხდება რა, ეხლა აკვირდებიან სად შეიძლება, როგორ შეიძლება. ჯერ ხო კომუნისტების დროს დაესივნენ მაგადგის და ყველაფერი გადათხარეს აბსოლუტურად და ჭკუაზე არ იყვნენ, გააქრეს იმხელა ეკლესია და საძირკვლიანა გააქრეს ეკლესია და მერე საბოლოოდ გველები გაუშვეს იქ, შხამიანი გველები, ოღონდ ის ჰქონდათ ფაბრიკა, შხამიანი გველების ფაბრიკა და გამოაცხადეს საბოლოო ჯამში, რომ აი ეს გველები გაგვექცნენო და დატოვეს ის ფაბრიკა და წავიდნენ და ეს ადგილი დარჩა საშიშ ადგილად. Ну, ვერავი ვერ ეკარებოდა იმ ადგილს, კაბენის მონასტრის ადგილს. Ну, საბოლოოდ ორი ბერი გადავიდა იქ და იმ საბოლოოდ ორ ბერმა რაღაცა მიმოაწეს რიკა იქაურობა და ეს საინტერესო რა არის ის? ხო. სასაცილოდ ხო არ იყოთ ის რომ ვუთხარი, რომ მეთქი, თამარ მეფის საფლავი იქ ეძებეთ, მეთქი რა. და საქმე იმაშია, რომ ეხლა მე რისი რას გამომაპარებენ ეგენი, მაგრამ ისევე თავიანთი პირით თქვეს, რომ იქ აქამდე რომ მიგდებული ქონდა ეპარქიას, ანანიას ეპარქიას, ეხლა რაღაცა უცხურებენ იქ რა და აი ჩემ კარებს რომ გაივლიან ხოლმე აქ ჩემს ჭიშკრის კარს, ერთს არ შემომძახებენო, თამარ აბა ერთი რას გულისხმობდი, მოდი გითხარი. და ისინი კარგად დაძრებიან იქ, გონიათ რომ იპოვიან თამარ მეფის საფლავს. და მითხრა უთხრა მაგსაც ოდავებს, რომ ვერ იპოვით თამარ მეფის საფლავს თქვენ. ბავშვებო, ბავშვებო, ეხლა მე ლაივში ვარ, კარგი? ბავშვებო, თქვენ ოთახში წადით და დაწექით უკვე ლოგინებში, ხო? ოკეი? და მეგობრებო, მინდა გითხრათ, რომ ნარიმანის კარზე გამოჩნდნენ ვიღაცა გულღრძო ადამიანები, რომელიც ვერ იტანენ ამას, რომ თურმე თამარ მეფე შეიძლება სადღაცა ცოცხალი იყოს და ყველაზე არ არიან ისეთ გული უსკდებათ. ერთი იოანე გული უსკდებათ რა. და ვიღაცებს იმაზე უსკდებათ გული, მე არ დამიჭირონ საგიჟეთში არ გამხვიო. შილო მოდი გითხრათ რა. ისეთი ამბები მაქვს გამოვლენილი საგიჟეთში, აქამდე რო სდომნოდათ. სდომნოდათ კი არ, აქამდე რო ქონოდათ მაგის უფლება, აქამდე საგიჟეთში ვიჯდებოდი მე. ისეთ რაღაცეებში მყავს ეგენი ჩაჭერილი ყურებში რა. ხო და შემოპუშკა. ეხლა მე რაც გითხარი, ის გააკეთე, კარგი? ალა. რატო არა? იმიტომ რომ. ლედულო.
და იმიტომო. ლეგავლო. და იმიტომო. და ვიღაცებს გონიათ, რომ ეს არის ხიბლი, რასაც მე ვიძახი რა. მითხე გითხრათ, რომ ვისაც გონიათ, რომ ეს ხიბლია, თქვენ თავად ხართ ხიბში. მალია? თქვენ აზიზეც არ ახართ აქ რა ხდება. თქვენ აზი არ ახართ შიდა სამზარეულოებში რა ხდება. მალე წავიდეთ. თქვენ საერთოდ ცნობიერებაში არ ხართ. დღეს რა დღეში, რა დღეს, რა დღე გვაქვს დღეს? არ ხართ ცნობიერებაში. თქვენ ყველა გადართული ხართ ან იმ საკითხებზე თუ პარლამენტში რა ხდება დღეს და საერთოდ ქვეყანაში რა ქვია მაგას პოლიტიკურად რა ხდება დღეს, ან კიდე ვიღაცა ნარიმანის კარზე დგას და იგომობს, ჭადრაკს თამაშობს, ან კიდე საპატრიარქოს გამოშტერებულია, აზზე არ ახართ ხალხო. ახლა ერთი ორი გამონათებული ადამიანის ვიდეოს ნახავ ხოლმე, გული გამინათდება, რომ აი მარტო არ ყოფილვარ თქო რა. და იცი რა არის მეგობრებო? მაპატიეთ რა, ვერ დაგელოდებით. ახლა სანამ თქვენ გამოფხიზლდებით, ხო? მე თქვენ როგორ დაგელოდებით? მე ჩემი საქმე მაქვს აკეთებელი რა. და ყველა ადამიანი რომ მისიით ხართ მოსული ამ დედამიწაზე, ხა თქვენ მისიებს მე ხო არ დაველოდები? მე ჩემს მისიას მიუყვები რა. და ჩემი მისია ეხლა სადე მიმიყვანს და სადე მიგუყვანს, ხო? აი ეგ მე მეხება და კიდე მე ყველა რადგან სული ერთია და ჩვენ ყველა ერთი სულის ნაწილები ვართ, რა თქმა უნდა თქვენც გეხებათ. და თქვენი საქციელები კიდე მე მეხება, ხო? ეხა მე როგორ უნდა დავიჯერო ის? ბავშვებო? ბავშვებო? და რადგან აი ეს სული ერთიას საკითხი თვითონ იმ ხალხს არესმის, ვინც აი დაძრება თავის გადარჩენას სურს, გონია რომ ღმერთის გარეშე გადარჩება ხალხო, გონია რომ თვითონ ვინც არის აი ეს რაც ქონდა თავში ჩათესილი, რომ ღმერთი არ არსებობს და მოდი ვიპარპაშოთ ამ დედამიწაზე, აი მაგ საპატრიარქოს ხალხზე ვამბო, მაგათ ჯერ კიდე ვერ გაუგიათ რომ ღმერთი არსებობს. ვერ იჯერებენ, მაგრამ იძულებული გახდებიანო დაიჯერონ რა. იძულებული გახდებიან, იცოდეთ. და როგორ ხარისხში არიან ახლა, იცით? გამოფხიზლების ხარისხში არიან. აი кошმარი რო დაგესიზმრება და რო გეღვიძება და უფლი რო მოგდის და რო არ გინდა გაიღვიძო და თარო გეღვიძება. აი ეგრე არიან დამიჯერეთ რა. იცი რა სჭირთ მანდ? საშინელ დღეში არის, ჯოჯოხეთში არის. მაგრამ ეპოტინებიან ისე თავის, აი ამ ძალაუფლებებს ეპოტინებიან ეგენ. და გონიათ რომ იმას იპოვიან და იცი რომ კანკალებენ ეგენი თამარ მეფის საფლავი, ოღონდაც არ გამ დაასწრონ და არ იპოვონ. იცი რა დღეში არიან? ჭკუაზე არ არიან, ისე ეშინიათ მაგათ. აი ზუსტად მაგ მოვლენით, რომ თამარ მეფის საფლავი რომ ჩაუვარდეს ვინმე ცხონებულს ხელში, всё, მაგათი სინსილა არ დარჩება მაგათი. და მე გეტყვით რა, ორივე მხარეს დაგაცხარებთ. თამარ მეფის საფლავს, ხოლო თამარ მეფე გახსნის, იცით თქვენ? ვინ მოგცემს მაგის უფლებას, რომ ან თითები დაგემტრევათ თქვენ შვილო? მაგის საფლავსთან თითები დაგემტრევათ მეთქი რა. და კიდევ ერთხელ გეუბნებით რა. თქვენ თუ თამარის გარეშე გინდათ იმოქმედოთ, თითები კი არ დაგემტრევათ. აი ეგ ერთი ასორო გაქვთ, ის მოგძრებათ ყველას რა. მართლა გეუბნებით რა. კაცობა წაგერთმევათ ყველას. Oh,
აი ესე გააკეთე. თითების დანტროვას ვინ დაეძებს? რასაც თქვენ აკეთებდით, თქვენი სულები რომ გათხრილი არიან, აი მაგ ასოს წაცლაზე, ხო? ყველას ასოები წაგეცლებათ, გეუბნებით რა. აი ეგრე დარჩებით თქვენ ასო მოცლილები რა. დასაჭურისებულები გახდებით რა. და ეგრე გაცხოვრებთ მე ცხოვრება. კაცობა წაგერთმევად რა. ჯერ ხო არა გაქვთ და ის რაც გააქვთ. ერთმანეთის უკანალებში რო უყოფთ ერთმანეთს, ხო? აი ისიც წაგერთმევად რა. თქვენ თუ მაგაზრზე დარჩებით, ჯერ კიდევ რომ თამარის გარეშე გინდათ რაღაცები იქიმანდროთ, თხაროთ და რაღაცები იპოვოთ რა. ჯერ თამარი ისეთი დებილი არ არის რომ მიგანიშნოთ იქ თავის საფლავზე. მიხვდით ახლა რა მოხდა? მიხვდით? თამარ მეფის საფლავს მან ვერ იპოვით. მან არ არის თამარ მეფის საფლავი. მაგრამ ეძებეთ, გააგზელეთ ზებნა. გააგზელეთ, კარგად. ვირთხებივით იძრომიალეთ მან. ერთი სიტყვით მეგობრებო, აი ესეთი ამბავია რა. ვინ იპოვის წმინდა გრაალს და დაეძებენ ესენი ჭკუაზე არ არიან, ხან იქ მიძრებიან, ხან ვიღაცა გავა გააგდებს ხმას რომ თამარ მეფის საფლავი იციანო კაცო, იციანო როგორ არ იციანო, ვინ იცის ბიჭო თამარ მეფის საფლავი რო იცოდნენ ბედენიც მეცხრეცაზე იფრენდნენ ეგენ. და ვიღაცებს უყვებიან რომ თამარ მეფის საფლავი ვიცით სად არის, მეც მომიყვნენ სხვათა შორის. რა იცით მე თქვი შვილო? თქვენ რომ თამარ მეფის საფლავი იცოდეთ, აბა რისთვის ასაიდუმლოებთ მაშინ? აი რა აზრი მითხარი რა, გასაიდუმლოება რისთვის ხდება და გვეკაიფებით? გვეკაიფებით რომ ჯერ ვერ ვიპოვეთო? თუ რა გინდათ მაგით გითხრათ რა? მატყუარებო თქვენ. თქვენივე ტყუილებში რომ ისურებით. აი ნარიმანის კარზე ვინც დგანან, საპატრიარქოს აგენტები და საპატრიარქოს ყველა მოდგმა, საპატრიარქოს შნირები მან რაღაც თამაშ ჭადრაკს და შახმატს რო თამაშობენ. აი პატრიარქის მონები რომ ხართ სულ ყველა. ერთი დედა ბუდიანად გაწყდებით ყველა რა, რო იცოდეთ რა. იცოდეთ მოახლოვებული არის ჟამი. იცოდეთ რა. და გირჩევნიათ თქვენ. მოხვიდეთ გონს. და იმ მნიშვნელოვანი პირის გარეშე ვირთხებივით ნუდაძვრებით აქა-იქ. დაუკავშირდით იმ მნიშვნელოვან პირს, კარგად იცით ვინც არის. არ მინდა ახლა საჯაროდ თქვა. დაუკავშირდით. მის გარეშე ვერ გადარჩებით. და თუ გადარჩებით, აი ფარდაგები იქნებით რა, რო იცოდეთ რა. რაციანები ესე. ბიჭო, რეები გამოიგონეს პროსტა. აზრზე არ ახართ თქვენ კიდე რა. აზრზე არ ახართ ხალხს როგორ იყენებენ ეს დამპლები ესენი რა. რეებს აკეთებენ და რეებს ჩადიან, თქვენ აზრზე არ ახართ რა. და ამ ახალგაზრდა გოგოებს როგორ წირავენ ბიჭო? პანტაპუნტით უშვებენ იმაში, რა ქვია, საგიჟეთში ამწოდებენ, აბდებილებენ ამ ახალგაზრდა გოგოებს.
თქვენ აზზე არ ახართ რა. რიფს აკადრულობენ ეგენი. ეგ დამპალი სისტემა, ეგ რა უნდოდა რომ გაეკეთებინა და როგორ ჩაუვარდა კოზი ნაცარში, მაგ დამპალ სისტემას რა. როგორ გაწირეს ეს გოგოები რა. თქვენ აზრზე არ ახართ. ისეთი სიდამპლეები ხდება მათ. თქვენივე ხელით დაგაწერინათ ღმერთმა ის მნიშვნელოვანი პირი ვინც არის. თქვენივე ხელით მე მანდ არაფერ შუაში არ ვარ რა. მიხვდით. ვინ არის ხიბლში და ვინ არა ის მიხვდით რა. ბიჭოს, რებს კადრულობენ ესენი. აზრზე არ ახართ თქვენ რებს როგორ ადებილებენ ამ ხალხს რა. ეხლა რაღაცა ის ხატი დადეს, თვალებს რო აპაჭუნებს ის მაცხოვარი, ვითომ რო ახელსა, ვითომ რო ხუჭავს. და ამით უნდათ რომ ხალხი გამოაყლევონ რა, პროსტა არ ვიცი რა. თან ვინდებს იცი ამ სურათებს? რომ არ მოველოდი ისეთი ადამიანები. ჯერ კიდე რომ მეჯერა, რომ ეს ადამიანები არ არიან სულ წახდილები რა, მაგრამ აი ეს ეყავთ ალბათ ყურში დაჭერილები და ისინი ადებინებენ მაგას, თორე აი მე ვერ დავიჯერებ იმ ადამიანებისგან, რომ თავისი სურვილით ამას დებდნენ რა. ესეთ დამპლურ რაღაცებს როგორ ადებილებენ ამ ადამიანებს რა. როგორ უნდათ კიდე რომ ეს მრევლი დაადებინონ. ვინც დებილია დარჩეს დებილად, ეხლა მე რა უყო მაგათ, მაგრამ როგორ კადრულობენ ეს ტრაციანები ესენი რა. რა უქნეს ბიჭო, უფალი გახადეს სამასხროდ. ქრისტე გახადეს სამასხროდ, რომ ვითომ იქ იერუსალიმის იმ მიჯმული ტერიტორიის სისხლგასროლი ხელების ტერიტორიის და მატყუარების ტერიტორიის ადგილზე იქ სადღაც ფრესკაზე ვითომ სადაც იერუსალიმში აცვეს ღმერთი ის ჩვენი უფალი ჯვარს ვითომ აი იქ ვითომ ფრესკა და თვალებს ხან ხუჭავს და ხან ახელს და ხან ხუჭავს და ხან ახელს და აი ესე შვება ის რა ქვია კამერა რომელიც იღებს გეგონება ვიღაც არ ყევდეს და მიწისძვრა იყოს იქ რა და კიდევ ნაგლად მეუბნება ეს ტიპი რომ მე მაქვსო ჩემი თვალით ნანახიო თქვენ თუ გააქვთ მეთქი თქვენი თვალით ნანახი აი ეგრე თვალებს რო ხუჭავს და ახელს მეთქი ხო მაშინ გიჯერებთ მეთქი რა რა უნდა უთხრა ასეთ ადამიანს პირდაპირ მატყუებს როგორც არ ვიცი რა, მე რომ მოგგატყუოთ ეხლა რომ ის ვარ მეთქი რა, ქვია, ქერათმიანი ვარ თქო რა. ვერ უყურებთ მეთქი ქერათმიანი მაგ ჩემი თვალით მაგ მეთქი ნანახი რომ ქერათმიანი ვარ თქო რა. როგორ კადრულობენ ესენი